ანუ ამიხსნეს ის, რომ აი წარმოიდგინეო რა. ეხლაო შენო, ანუ ეს გადაგდებაო არისო თავხედობაო. ეს საქციელი თავხედობაო, კაროჩო, ნებისმიერი ქმედება, რომელიც არასწორი არისო, ხო თავხედობა არისო. მეთქი კი. ხო და ეხლა დაფიქრდიო, კაროჩო, რა შენი გადაგდებითო ვიღაცა რო შეგაგინებსო. რა პრეტენზია გექნებაო? რა თქმა უნდა არა. ვერ გექნება. ამოიღებ ხმას და მაშინ გეუბნება ძმაო, რომ ვინც აგდებს არასწორი საქციელი და საქციელს ვაგინებთ და რამე პრეტენზია გაქვს ამ საქციელზე და ვერაფერს ვერ ეტყვის. და დამთავრდა. და მანდ გავჩერდი, მანდ მივხვდი, რომ კაროჩე ესე იგი მაგინებენ. კაცს თუ შენ პრეტენზია თუ გაქვს რაღაცა ღირსებაზე, პირველ რიგში გაქვს პრეტენზია, რომ არა ვიღაცას არ უნდა შეაგინებინო შენი თავი, შეურაცხყოფა არ უნდა მოგაყენოს, ხო ეგრეა? ხო და უსაფუძვლოდ რომ მოგაყენებენ შეურაცხყოფას, პასუხს ხომ მოსთხოვ ადამიანურად? რატომ აყენებ შეურაცხყოფას? ხო ახსნევინებ. ხო და თუ აგიხსნიან და დაგიმტკიცებენ საქციელს, ამ შემთხვევაში შეურაცხყოფილი ხო რჩები? აი ეს არის რა. ან მოსთხოვ, ან მოგთხოვენ. საქციელს გააჩნია.